აჭარის რეგიონში სოციალურად დაუცველი ოჯახებისა და ეკომიგრანტების განსახლების შემსწავლელმა მონიტორინგის ჯგუფმა პირველადი შედეგები წარმოადგინა. ჯგუფის წევრებმა მონიტორინგი გაუწიეს სამთავრობო კომისიის მიერ დადებულ შედეგებს. სამთავრობო კომისიამ ამჟამად აჭარის 5 მუნიციპალიტეტში 1406 ოჯახს შეისწავლა. დასკვნების თანახმად, ხელაჭარის ყოფილი ბატალიონის ტერიტორიაზე უკანონოდ ჩასახლებულად 808 ოჯახია მიჩნეული. მონიტორინგის ჯგუფმა შესაბამისი კითხვარებითა და მუნიციპალიტეტებიდან მიღებული ინფორმაციით ხელმძღვანელა გადამოწმების შედეგად 205 ოჯახის იდენტიფიცირება მოხდა. ახალგაზრდა მეცნიერთა კავშირი ინტელექტის წარმომადგენლები შესწავლის შედეგად წარმოჩენილი სურათის მიხედვით ემხრობიან სამთავრობო კომისიის მიერ დადებულ შედეგებს, თუმცა აცხადებენ, რომ საეჭვო პუნქტები კვლავ გადასამოწმებელია. ჩასახლებულებსა და არასამთავრობოთა შენიშვნების საკითხთან დაკავშირებით იხილეთ მომდევნო გამოშვებაში. ჩვენი მიზანი იყო, რომ აი პირველადი, ასე ვთქვათ, მონიტორინგი გაგვეკეთებინა, რომ ჩვენ ქონოდა საფუძველი, ვენდოთ თუ არ ვენდოთ მუნიციპალიტეტების მიერ ჩატარებულ აღწერებს. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში მუნიციპალიტეტის მიერ ჩატარებული საქმიანობები და აღწერა, რაც მათ გააკეთეს ადგილებზე, ეს არის სანდო დოკუმენტები, მხოლოდ 20% დაახლოებითი რიცხვია, რა თქმა უნდა, ესა 20% არ ეთანხმება ამას. ჩვენ ამ 20% ადგილობრივ მდგომარეობას, ადგილობრივ პირობებს დამატებით შევისწავლით.